ფონდი ქველმოქმედისა და რესტორნების ქსელის შემოიხედა გენაცვალეს ერთობლივი ინიციატივით დღეს ფოთის ბავშვთა ცენტრისთვის სადღეს სასწაულო სადილი გაიმართა. ბავშვებს რესტორანში თბილი გარემო დახვდათ. ძალიან ამაღელვებელი დღეა, მინდა გითხრათ, საახალწლო განწყობასთან დაკავშირებით. ძალიან დიდია პოზიტიური განწყობაც და მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ დღეს ფონდი ქველმოქმედი 2015-სა და რესტორნების ქსელის შემოიხედე გენაცვალეს ხელმძღვანელობისაგან, კონკრეტულად ჯიმი და სოფო მაქაცარიებისაგან იყო ესეთი შემოთავაზება, რომ სადღესასწაულო თბილი სადილი გაეკეთებინათ სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის. მაგრამ ვინაიდან ისინი რაოდენობრივად უფრო ბევრნი არიან, ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ აქცენტი თვითმართველი ქალაქ ფოთის ბავშვთა დღის ცენტრზე. მით უმეტეს, რომ ჯიმი და ჩვენი ფონდი ამ ბავშვებთან დიდი ხანია მეგობრობს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგპატიჟეთ რესტორანში. ყველას გილოცავთ ახალწელს. ფონდი ქველმოქმედი დიდი ხანია ჩვენთან მეგობრობს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ამისათვის ბატონ ჯიმი მაქაცალესა და ია გოგოტაძესა. და ყველას გილოცავთ დამდეგ 2017 წელს. რაოს ეს. მოულოდნელმა სტუმარმა თურქი ეროვნების ბიზნესმენმა ბავშვებს სურპრიზი მოუწყო. მან ფონდ ქველმოქმედ საჩუქრად 500 ლარი გადასცა. ყველას უჭერს ყველა დახმარებას, თხოულობს, მე მოხარული ვარ, რომ შემიძლია მათ დავეხმარო. მსგავსი ღონისძიებები თურქეში იმართება და სიამოვნებით ვუჭერ მხარს მსგავს ღონისძიებებს. ამ ჯგუფის რესტორანთა ქსელი შემოიხედე გენაცვალე და ქალბატონიას ქონდი ფონდი ქველმოქმედის ერთობლივი ინიციატივით დღეს დავპატეჟეთ შეუსაფართო ბავშვები ჩვენთან და აი მცირედი იმით გამომასვიდით. ესევე გამოთქვა სურვილი ბატონ ელჰიმმა, ჩვენი თურქის სტუმარმა, რომ დახმარებოდა ამ ბავშვებს და 500 ლარი გადასცა ფულადი დახმარება მათ, რის გამოც ძინდათ მადლობას მოახსენებთ. მოწვეულმა ბავშვებმა ცოცხალი მუსიკის ფონზე სხვადასხვა სახალისო ცეკვები შეასრულეს. ახალ ძერით, ახალ ძერით.